27 ივლისს სრულიად საქართველოს კათოლიკოს პატრიარქმა, ცხეთა თბილისის მთავარ ეპისკოპოსმა, ბიჭვინთისა და ცხუმ აფხაზეთის მიტროპოლიტმა, უწმინდესმა და უნეტარესმა ილია მეორემ, საკვირაო ლიტურგია ყოვლადწმინდა სამების სახელობის საპატრიარქო ტაძარში აღავლინა. მსახურებაში მონაწილეობდნენ საჩხერისა და ჭიათურის მიტროპოლიტი დანიელი, ცურტაველი მიტროპოლიტი ვახტანგი და ბელგიისა და ჰოლანდიის ეპისკოპოსი დოსითეოზი. წმინდა ლიტურგიის დასრულების შემდეგ უწმინდესმა და უნეტარესმა ილია მეორემ მრევლს ქადაგებით მიმართა. სახელითა მამისა და დაზისათა და წმინდისა სრულისათა ჩვენთან არს ღმერთი. ძალიან მომენატრა სამშობლო და ძალიან მომენატრა თქვენ სამი კვირა ჩვენ არ ვინახავს ერთმანეთი და ადამიანმა რომ დააფასოს თავისი სამშობლო და თავისი ახლობლები ალბათ უცხოეთში უნდა წავიდეს და იგრძნობს თავისი სამშობლოს სიდიადეს, სიწმიდეს. აი ასე დავინახე მეც ასე დიდხანს მე არადროს არ ყოფილვარ სამი კვირა უცხოეთში. და მე მინდა ვითხრათ, რომ საქართველო მართლა განსაკუთრებული ქვეყანაა, მართლა ღვთისმშობლის ხედრია, მართლა გამოიყოფა თავისი სიწმინდით, სიდიადით, სილამაზით. როცა ჩვენ უყურებთ და შედარებას ვაკეთებთ ჩვენ სამშობლოსა და უცხო ქვეყანას შორის, ჩვენ ხედავთ, რომ შეიძლება უცხოეთში ბევრი ჩვენზე მეტი მატერიალური სიდიადეა, სიუხვეა, მაგრამ ის რაც მთავარია, ის რაც კვებავს სულსა და გონებას და სულიერ სამყაროს, არსად არ არის იმდენი, რაც არის საქართველოში. და ეს კიდევ მეტყველებს იმის შესახებ, რომ საქართველო ყოვლადწმინდა ღვთისმშობლის ხედრია. მე ვხედავ, რამდენად განსხვავდება საქართველო და ამიტომ იქ ბევრი მოდიოდა ჩვენთან ქართველი ახალგაზრდობა და ჩვენ ჰქონდა შეხვედრები. ერთ-ერთ კვირა საღამოს 500-მდე ახალგაზრდა მოვიდა ქართველი ახალგაზრდა, ჩვენ ჰქონდა საუბარი და ისინიც გრძნობენ აი ამ განსხვავებას. მაგრამ მე მინდა გითხრათ, რომ ყველაფერმა შეჩევა იცის, სიკეთებაც და მოროტებამაც შეჩევა იცის. ამიტომ
არ უნდა შევეჩიოთ ბოროტებას, არ უნდა შევეჩიოთ იმას, რომ ჩვენი მთავარი საზრუნავი არის მატერიალური დოვლათი. მატერიალური დოვლათი საჭიროა, მაგრამ მატერიალურზე უმთავრესი არის სულიერი დოვლათი, სულიერი სიწმინდე. და ამას უნდა გაუფრთხილდეთ ჩვენ. ყველას მილოცავთ დღევანდელ დღეს, ღმერთმა ძალა და მადლი მოქცეთ თქვენ და მთელ საქართველოს. მომავალ შაბათს არის წმინდა ილია წინასწარმეტყველის დღესასწაული, წმინდა ილია მართლის დღესასწაული. თქვენ ისით, რომ ამ მთას ეწოდება ილიას მთა, ელიას მთა, და პარასკევ საღამოს იქნება ლოცვა, შაბათს საზეიმო წირვა და შაბათ საღამოს საპატრიარქოში იქნება მიღება. დალოცვილი და გახარებული იყავით ჩვენთან არც ღმერთი.